ერთვენების გადმოცემა მფრინავების მომზადება 64 მილიონიანი წრთნის დაახჭურვის პროგრამა, რომლის ფარგლებშიც 5000-ზე მეტი ჯარისკაცი მომზადდა. ასევე სტაბილურობის შენარჩუნების ოპერაციის პროგრამა, რაც მაღალი ინტენსივობის სამხედრო კონფლიქტებისათვის კიდევ ორი ქვეითი ბრიგადის მომზადებას ითვალისწინებს. 5 მილიონი დოლარის ღირებულების 40 ერთეულის სამხედრო დანიშნულების ავტომობილის გადაცემა. ეს არასრული ჩამონათვალია იმ დახმარებისა, რომელსაც შეერთებული შტატები საქართველოს თავდაცვის უნარიანობის გამტკიცებისთვის ახორციელებს. Ახალი სამხედრო დახმარების შესახებ შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ბათუმში ვიზიტისას განაცხადა. ჰილარი კლინტონმა თავდაცვის სფეროში თანამშრომლობის სამახალ სფეროზე გააკეთა აქცენტი. ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს თავდაცვითი კურსისთვის წვრთნას და მხარდაჭერას უზრუნველყოფს, რათა უკეთ განახორციელოთ თქვენი სანაპიროებისა და ცის დაცვა. ჩვენ გავაუმჯობესებთ საქართველოს მრავალფუნქციურ ვერტმფრენებს, რათა მათ უფრო ადვილად შეძლონ მარაგისა და ხალხის ტრანსფორმირება ქვეყნის მასშტაბით. ჩვენ ასევე ვაპირებთ დავეხმაროთ საქართველოს უზრუნველყოფს 21 საუკუნის წვრთნები თავისი ოფიცრებისთვის. ჩვენ ასევე ვაპირებთ დავეხმაროთ საქართველოს უზრუნველყოფს 21 საუკუნის წვრთნები თავისი ოფიცრებისთვის, რაც მათ დღევანდელი ცვალებადი მისიებისთვის ჭირდებათ. ყველა ამ ძალისხმევით საქართველო უფრო ძლიერი საერთაშორისო პარტნიორი გახდება თავდაცვის გაუმჯობესებული შესაძლებლობებით. დახმარების ახალი პაკეტი 10 მილიონ დოლარს აღემატება უშიშროების საბჭოს მდივანი აცხადებს, რომ პრეზიდენტ ობამასა და სააკაშვილის შეხვედრის შემდეგ დაიწყო კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა საქართველოს უსაფრთხოების გამტკიცების მხრივ. დაიწყო კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა უსაფრთხოებასა და თავდაცვაში, საჰაერო სივრცის კონტროლის და ამ მიმართულებით წვრთნის და დახმარების მიღების თვალსაზრისით კონკრეტული ნაბიჯები სხვა მიმართულებით ჩვენ თავდაცვიური ნორმების გასაძლიერებლად. თავდაცვის მინისტრის მოადგილის ნოდარ ხარშილაძის განცხადებით სამხედრო სფეროში თანამშრომლობის პრინციპულად ახალი პერსპექტივები განისაზღვრა. ამერიკის შეერთებული შტატები დახმარებას აღმოუჩენს საქართველოს ტერიტორიული თავდაცვის განვითარებაში, რაც გულისხმობს ისეთ სფეროებს, როგორიც არის საჰაერო სივრცის კონტროლი, ვერტმფრენების შესაძლებლობების განვითარება, საინჟინო შესაძლებლობები და ქართული ქვედანაყოფების მომზადება თავდაცვითი ოპერაციების ჩატარების მიზნით. სხვადასხვა მონაცემებით, მხოლოდ თავდაცვის უნარიანობის გამტკიცებაზე შეერთებულმა შტატებმა 300 მილიონი დოლარი დახარჯა. რაც შეეხება ახალ პროგრამებს, მიუმხილველებს მიაჩნიათ, რომ მოხდება ვერტმფრენების მოდერნიზება, რაც ელექტრონული სისტემების გაუმჯობესებაში გამოიხატება. დაიწყება სარადარო სისტემების მოსამსახურეთა წვრთნა და გაგრძელდება ოფიცერთა სწავლება თავდაცვის უნარების გამომუშავებისა და ნატოს მისიებში მონაწილეობის გაუმჯობესებისთვის.